აუ დღეს დაღლილი ვარ, აუ წვიმს, აუ ხასიათზე არა ვარ, აუ მეზარება. აუ მოდი ხვალიდან, აუ მოდი ორშაბათიდან, მოდი ახალი წლიდან, მოდი შემდეგი ცხოვრებიდან, აი გთხოვ. არ დაიღალე? აი არ დაგღალა ეგეთმა ცხოვრებამ? ანუ თუ შენ გეხება, იმ შემთხვევაში მიიღე. თუ არ გეხება, შეგიძლია გათიშო ეს ვიდეო, მაგრამ თუ ამაში გჭირდება დახმარება, მომისმინე ბოლომდე ახლა. იმიტომ რომ თუ ამას არ შეცვლი, ცხოვრება გაივლის, დაბერდები და სინანულის შეგრძნება შეგჭამს და იტყვი, რატომ ზარმაცობდი, რატომ არ მოქმედებდი მაშინ, როცა არ მქონდა ამის ხასიათი და რატო არ უსმენდი გიორგის და მათნაირებს. იტყვი მერე ჰეით კომენტარების ნაცვლად რატომ არ უწერდი სამოტივაციო კომენტარებს, მადლობა რომ შეცვალე ჩემი ცხოვრება და ეს რომ არ მოხდეს, ამ ვიდეოს როგორც კი ბოლომდე უყურებ, წადი და იმოქმედე. გიშლის ხელს მოსაწევის მოწევა გადააგდე. გიშლის ხელს ალკოჰოლის დალევა გადააგდე. არ გაქვს კარგი ძილის რეჟიმი, დაალაგე, გეძინოს 8 საათი. სუსტი სხეული გაქვს, დაიწყე ვარჯიში. ფული არ გყოფნის, წამოიწყე ბიზნესი. გინდა იმ გოგოს დაპატიჟება? დაპატიჟე, დაურეკე, მესიჯი მისწერე. <laughs> ანუ ვის ან რას ელოდები? ცხოვრების ბოლოს შენ იინანებ მხოლოდ იმაზე, რაც არ გააკეთე. და რაც გააკეთე, ამით ყოველთვის იამაყებ. იქნება ეს უარი თუ კი, მნიშვნელობა არ აქვს. შანსი არა ამაზე იდარდო და იდარდებ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არაფერს გააკეთებ. ამიტომაც აიღე საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა და დაიწყე მოქმედება. მე მჯერა შენი.